ნაბუქოდონოსორის სიზმარი. ლუკაი ამ გარეთ გამოიყვანა კაცძვამბაია და შარვაშიძეების ახალ მოსახლეობას აცნობს. უჩვენებს ხეციასეულ ქვითკირის სასახლეს, მოშორებით ჩარაზმულ შრამელებს, სამზადს, მარანს, საჯინიბოს და მიმინოების გარაბადებს. ესეც თქვენია? ეკითხება კაცძვამბაია. ეზოს განაპირას მდგარ ისლით დახურულ ოდაზე მიუთითებს. ესე ჩვენია, წინათ ხეციების საბაზიერო ყოფილა თურმე. ყველაფერზე ჩვენიას ამბობდა ლუკაია, რადგან იგი სეყრმიდანვე ჩარჩენილი იყო შარვაშიძეების ოჯახში. უკანასკნელი მოჰიკანი დასავლეთის ფეოდალების კარად მოზიმზიმე ლენჩების ბნედიანების ლეგიონისა. ხეციას ფატალური თავგადასავალიც უამბო ლუკაიამ კაცვამბაიას. ხეცია ჟანდარმთა გენერალი ყოფილა თურმე და რევოლუციონერების დაუძინებელი მტერი. მამა ბოლშევიკებს დაუხრეტიათ, ვაჟები ემიგრაციაში გაქცეულან. ქრივს სიკვდილის წინ ხერიფს შარვაშიძისათვის მიუყიდნია ბატონკაცური სახკარი. ხერიფს ხელისუფლების ნდობა დაუმსახურებია თავგამოდებული შრომით. ამიტომაც დიდი ყურადღებით ექცევიანო. ახალ სასახლეში თან გამოატანეს ლუკაიამ უხსოვარი დროიდან შარვაშიძეების ოჯახში ჩარჩენილი წარმართული ჩოულებანი. აჟირას სასახლის უფროსის სალოცავს აღავლენს ყოველწლიურად ლუკაია ტარიელ შარვაშიძის სახელზე. აჟირას სალოცავით გამოულოცა თავის დროზე ახლა ჯვარდაწერილ ტარიელსა და ჯახანას. როცა ხერიფსმა კაროლინა მოიყვანა, გერმანელი პროტესტანტი ქალი გააოცა ლუკაიას მოქცევამ. ეს არაფრით გავდა ევროპაში მის მიერ ნახულსა და წაკითხულს და შემდეგ ჰაიდე წარმართი დაარქვა ამ უცნაური მისტერიების უანგარო მოქვს. დიდ მარხვაში 12 აკვაკვარს აცხობდა ლუკაია საორშაბათო თვარის დღის სალოცავისთვის. ჩემს მხრებზე ეს ბღარტები გაზრდილი, იტყოდა ხოლმე თამარისა და ხერიფსის შესახებ ლუკაია. ხერიფსმა ბავშვობაში გვიანისწავლა სიარული. ჭაპუს კერიას სალოცავით გამოულოცა ლუკაიამ, მოზრდილი აკვაკვარი გამოაცხო, წითელი ძაფით შებორკა ხერიფს, სამზარეულოს კართან დააყენა, პატარა თამარს ჭადის ნატეხი მისცა ხელში. გაურბინა თამარმა და ძაფები შეაწყვიტა წვივებზე ხერიფს. ლუკაიას თუ დაუჯერებთ, სამ დღეში ფეხი აუდგამს ხერიფს. 15 წლის ხერიფსი ავად გახდა. ხიადგილას სენიაო, ამტკიცებდა ლუკაია. დედამიწის სალოცავი შეასრულებინა, ჭინჭის დედოფალა, 6 კაკალი და ფეტვის მარცვლები ხელში მისცა თამარს. ჯერ თხმელის ძირას მოაყვანინა ხერიფს. აქ 3 კაკალი და რამდენიმე მარცვალი შემოავლებინა მიწის ადგილის სახელობაზე. მერმეთ ხილის ძირას მიაყვანინა, 3 კაკალი და რამდენიმე მარცვალი აქაც დააბნევინა. მოსთხარა მიწა, დედოფალა ჩაფლა, ჩემი ავადმყოფობის ნაცვლად ამას ეთამაშეო, ჩასძახა მიწას. შემდეგ დიდკეცებზე მიწა დედოფლის მჭადი გამოაცხო. 2 ღვეძელიც უდაბნოსთვის, 2 ღერი თაფლის სანთელი საკმეველიც თანწარიდანა, 3 გზის შესართავზე გააყვანინა ავადმყოფი. ცალკერც ჭადი დაადებინა, ცალკერც ღვეძელები, ცალკერძაც სანთლები ანთო. განზე გაიხედა ლუკაიამ და წარმოთქვა: მიწა უბატონო, ეს შენი ფეხსაც სმელია. ხერიფსი დააჩოქა, თავზე ლეჩაკი გადააფარა, ანთებული სანთლები ხელში აიღო. ადგილის დედას მიმართავდა ასე: ადგილის დედავ, შენი მადლი მოანიჭეო, ტანის სიმრთელე, გულის სიმხიარულე, თავის სიმრთელე, ფერი მიეცი, ტყავი მოეცი, ძვალი მიეცი, ლაპარაკი მოანდომე, საქმეების სურვილი მოანდომეო. შემდეგ განზე გაიხედა, უდაბნოს მიმართა გაურკვეველი ბუტბუტით. თხილის ჯოხით ლეჩაკი გადახადა დაჩოქილს, წამოაყენა, ზურგზე ხელი გადაუსვა, შემდეგ წკნელი დაჰკრა მხრებზე და წა გაეცალე, აზატი მომეციო. შინ მოიყვანა, კერის გადაღმა დააყენა, კიდე შემოტეხილი ჭადი ხელში მისცა. გასწიეს და გამოსწიეს სნეულმა და ქურუმმა
შუაში გასტეხეს ჭადის საკვაკვარი. როცა კაროლინა ტარიელის ოჯახში მოიყვანეს, ჯახანა ჯერ ცოცხალი იყო. ხერიფსი და კაროლინა ბუნებრივად იჭვის თვალით შესცქეროდნენ აფხაზურ ჩვეულებებს. მაგრამ ლუკაიას ჯახანა უჭერდა მხარს. დეკანოზის სავსებით განზე იდგა. ლოცვა არავის აწყენს ამტკიცებდა. ამიტომაც ლუკაიამ თავისი გაიტანა. კაროლინა იძულებული გახდა რძლის მოყვანისას შესასრულებელი ცერემონიები გაეარნა. სიცილს ძლივს იკავებდა კაროლინა, მაგრამ დედამთილის პატივისცემისათვის ნებას დაჰყვა. თანაც აინტერესებდა ამ ადამიტური ჩვეულებების განცდა. შარვაშიძეების ოჯახში მოყვანისას დიდხანს უმალავდნენ კაროლინას ბაბუა ტარიელს. ჯერ ყველაზე უმცროსი თამარი გააცნეს, ბოლოს ტარიელმა ითხოვა და წარუდგინეს. მთელი კვირეების განმავლობაში ჩაკეტილი იყო კაროლინა თავის ოთახში, რომელიც ამხარას როლს ასრულებდა. ორი კვირის შემდეგ ნადიმი და მსხვერპლის შეწირვა მოხდა. დიდ სახლში, ასასაირაში შეიყვანეს რძალი. კაროლინას ნაბიჯი დაებლანდა, როცა გადაჯვარედინებულ ხანჯლებს ქვეშ გაატარეს. ძალიან მოეწონა კაროლინას წყალთან მიყვანების ცერემონიები. ამ დღისთვის საგანგებო ნადიმი გამართეს სოფელში. მხოლოდ ქმრიანი ქალები მიუსხდნენ სუფრას. ნასადილებს ახალი ფატა დაახურეს კაროლინას. ყვავილებით შეუმკეს შუბლი და მკერდი. ქალ რძალი მდინარის ნაპირას მიიყვანეს. აქ უხუცესმა ქალთა შორის ჯახანამ წყლის სულების ლოცვა წარმოთქვა. შესთხოვა წყლის სულებს, წეთყოლოდა მის რძალს მშობიარობის, გარჯის, აბრეშუმის მოყვანის საქმეში. მისი ტანი სამოსი წყლით ასხურა და დამსწრე ქალებმა კვერცხები გადაისროლეს წყალში. გარინდებული იდგა კაროლინა, ვერ გაეგო ამ უცნაური ამბების დანიშნულება. უკვირდა, იცინოდა, საერთოდ სიზმარში ეგონა თავი. ერთს ვერ შეურიგდა კაროლინა აფხაზური წესით ქმრის სახელზე დადებულ ტაბუს. მან აქ მცირე კომპრომისი დაუშვა. ხერის ეძახდა ხერიფს. ლუკაია ბუზღუნებდა: მათი რჯულის ხალხი ჩვენს წესებს ვერასოდეს შეეგუებაო. პირველ ხანებში განათლებული ადამიანის ცნობის მოყვარეობას ძლევდა კაროლინას. ეს ყოველივე მისთვის უცნაური იყო და გაუგონარი. გავიდა წლები. მობეზრდა მას ლენჩი წარმართის გაუთავებელი ლოცვები, შელოცვები, გამოლოცვები. ყველაზე მეტად აფხაზურ სტუმართ მოყვარეობას ვერ ეგუებოდა. აფხაზეთიდან დაბაში გადმოსვლას სიხარულით შეეგება, მაგრამ დაბაში სასტუმროდ გადააქციეს მისი სახლი აფხაზებმა. ტარიელი და ლუკაია სანამ ცოცხალი იყვნენ, ვერც ერთი მადგანი უაფხაზებოდ ვერ გასცლებდა. ეს იცოდა კაროლინამ. ბუზღუნებდა, მაგრამ ქმრის სიყვარულით ურიგდებოდა ამას ყოველივეს. იმ დღესაც სადილის პირზე სტუმრები შემოემატნენ დოღზე ჩამოსული აფხაზები. თამარს თარაშე მხვარიც წამოეყვანა დიასახლისის გაუფრთხილებლად. სადილად დასხდომას აპირებდნენ, როცა ოთხი ცხენოსანიც შემოემატათ. მაჩაგვა ეშმა, ჩოფურა ხარისთვალებიანი დაბალი მოხუცი, თაგვისფერ ჩოხაში გამოწყობილი, ომარ მაან ახმახი ჩოხოსანი, ლამიყლაპი ასავით გრძელკისერა, თავწვრილა, ტატაშ მარშანია ყოფილი ოფიცერი, ამჟამად სვანეთის ტყის წარმოების აგენტი. იგი გულმოდგინედ მალავდა თავის ოფიცრობას, მაგრამ სიარულსა და თავდაკვრაში ყოველი კაცი შეატყობდა ამას. კეგვა გარგანჯია, გააფხაზებული მეგრელი, რომელმაც არც აფხაზური და არც რუსული, არც მეგრული იცოდა. კბილებ ჩამძაღებული, ტანდალეული შვახნის კაცი. კეგვას ისეთი უზომოდ განზე გამდგარი ყურები ჰქონდა, თითქოს ვიღაც მსუქანი კაცის ყურები მიუდგამთო მისთვის. ახლად მოსულ სტუმრებს აქ დაუხვდა ადგილობრივი სკოლის დირექტორი, ანუ გამგე დირექტორი, როგორც ეძახდა იგი თავის თავს. შარდინ ალშიბაია, პროვინციელი ინტელიგენტი, დიდი მოკამათე, პრობლემების კაცი და ორსულიანი. ბოლშევიკებთან შინაკაცად ითვლებოდა, კონტრევოლუციას ბოლშევიკებთან ასმენდა, ხოლო კონტრევოლუციონერებთან ბოლშევიკებს ლანძღავდა.
მოკლედ, ორივე მხრისათვის მოხალისე მოენის როლს ასრულებდა. თავის საწოლ ოთახში ლენინისა და სტალინის სურათებს კიდებდა და ბოლშევიკების მტრებს ემიგრაციიდან მოსულ ჭორებს პირველად ახარებდა. ტარიელ შარვაშიძის ოჯახში მუდმივ სტუმრად ითვლებოდა. არც ხერიფს უყვარდა, არც თამარს ეპიტნავებოდა. კაროლინა ცხვირს უბზუებდა, მაგრამ ნახუცარს უმისო ცხოვრება არ შეეძლო, რადგან შარდინალში ბაია უამბობდა ნახუცარს გაზეთები რას წერდნენ, ემიგრაცია რას იქადოდა და ბოლშევიკები ვის უპირებდნენ მოკლეხანში გაპანღურებას. შარდინალში ბაიას ნახუცართან მორწმუნე კაცად მოჰქონდა თავი. ამავე დროს ანტირელიგიური საზოგადოების წევრი იყო იდუმალ, თუმცა ცალიულვაში გათეთრებული ჰქონდა, მაგრამ საფეთქლებთან დარჩენილ თმას მაინც იღებავდა. ჭორფლიანი და დანაოჭებული სახე ჰქონდა და ისეთი წვრილი, მოძრავი თვალები ნააზრალს ვერასდროს შეიტყობდი სახეზე. იგიც რამდენიმე ადგილობრივ ენაზე ლაპარაკობდა, როგორც ჩინებული მოენე, რატომღაც ფიზიკას ასწავლიდა სკოლაში და იურიდიული ფაკულტეტი გაეთავებინა ოდესღაც და არც ერთი ენა არ იცოდა კარგად. ქართულად ლაპარაკის დროს ლს რბილად გამოსთქვამდა, ხოლო წავიდას ნაცვლად წევიდას ამბობდა, რუსულ მეგრულ აქცენტით ლაპარაკობდა, ხოლო ქართულს ხან გურულად უქცევდა, ხანაც იმერულად, რაკი გიმნაზია ქუთაისში დაესრულებინა. ხერიფს შარვაშიძის ძმად ნაფიცად მოჰქონდა თავი. კაროლინას მაინც იაშიყებოდა იდუმალ და რაკი კაროლინა ჩირადაც არაგდებდა, თავად ხმებს ავრცელებდა დაბაში: შარვაშიძის ცოლთან რომანი მაქვსო. იცოდა ეს ამბავი მის მეც არავის შეეროდა, მაგრამ მაინც ამაყობდა ამით. მუდამ ცხვირში ითხრიდა საჩვენებელ თიც და საზოგადოებაში მოურიდებლად იჩიჩქნიდა კბილებს. თუმცა მხედველობა კარგი ჰქონდა, მაგრამ ამერიკულ ხის სათვალეს მაინც ატარებდა, რათა ფრიად განათლებულ კაცად მოსჩვენებოდა ქვეყანას. თამარმა თითფერის ტაშტი და პირსახოცი ჩამოატარა. პირველად ტარიელს დააბანინა ხელი, შემდეგ კაცვამბაიასთან მივიდა. კაცმა შეხედა თამარს, მოკრძალებულად გაუღიმა, არზაყანი გაახსენდა, თავი დახარა და მადლობა მოახსენა. ხელის დაბანა იუარა. მაჩაგვა ეშპას შესთავაზა. მაჩაგვამაც დიდი მადლობა მოახსენა და თავადაც იუარა. ომარ მაანს გადახედა. ომარსაც ცალკერც დიდი თავაზიანობის გამოჩენა უნდოდა, ცალკერც როგორც უცოლოს წლოვანების დამალვა. ალშიბაიასაკენ ანიშნა თამარს. თამარს გაეცინა. ამ ძველი პროვინციელი ლოველასის ამბავი კარგად იცოდა, ამიტომაც არც შეხპატიჟებია. შარდინ უსიტყვოდ მიხვდა, რომ მისი კანდიდატურა იდგა. ვითომდაც ფრიად ტრადიციული თავაზიანი კაცის პოზაში გაშეშდა და ომარ მაანს შესთავაზა. გულში კი ეცინებოდა ამ ჩინური ცერემონიების მეათასჯერ დამსწრეს. თქვენ შემდეგ, ბატონო ომარ, როგორ გეკადრებათ? ომარ მაანმა ჩოხის სახელოები წაიმკლავა და ხელები გაუშვირა თამარს. კაც ზვამბაია ყველას გამორჩა, რადგან კაც გლეხი იყო და ყოფილი აზნაურები რატომღაც ძველებურ იერარქიას ანგარიშობდნენ. გარდა ამისა, კაც ზვამბაიასაც არ შეუმჩნევია ეს. იგი თავის გაზრდილის ახლოს ტრიალებდა, თვალებ გაბრწყინებული შესცქეროდა თარარს, თავადაც ამჩნევდა, რომ აქ ყველას ჯობნიდა თარაში. აფხაზებიც დიდი მოწიწებით ექცეოდნენ მას და არა აფხაზებიც. შარდინალში ბაია პირდაპირ მუცელზე დახოხავდა მის წინაშე. წარამარა ჭკვიანურ ამბებს ეკითხებოდა, ნიცსა და განათლებას უქებდა, მაგრამ უფრო მეტი შურით შესცქეროდა მის ინგლისურ ჰომპსონის კოსტუმს და ოქროს კალამს, რომელიც პიჯაკის გარეუბეში ჰქონდა თარაშემხვარს გაკეთებული. და ახლა ხელის დაბანის წინ კიდევ ერთხელ ამოაღებინა თარას ეს კალამი და კიდევ ერთხელ დაათვალიერა. შარდინალში ბაია ლექსებს წერდა ჩუმჩუმად და ბალღივით დარწმუნებული იყო, ასეთი კალამი რომ ჰქონოდა, უკეთ დასწერდა და მაშინ უთუოდ გამოსცემდნენ მის ლექსებს ტფილისში. ალშიბაიამ იეშმაკა
და ახლა კაც ვამბაია მირეკას ხელსაბანად, თანაც აგრძნობინე, რომ ის არასოდეს მოხუცებულ და დარბაისელ გლეხზე ადრე არ დაიბანდა ხელს. კეგვა გარგანჯიას აღარც აფხაზური ჩოულება სწამდა და არც მეგრული, როგორც კი კაც ვამბაია მოათავა ხელის დაბანა, დაუპატიჟებლად მიეჭრა თამარს და თმიანი მოკლე ხელები მიუშვირა სავსებით უბოდიშოდ. ხელის დაბანა არ იკმარა, დილას პირის დაბანა ვერ მოასწარიო, ჩაიბუდბუტა, ახველებდა, ქლოშინებდა და ისე იბანდა პირს. თარაში ყველაზე გვიან მივიდა. მას ეუცხოვა კიდევაც ოდნავ, რომ თამარს ხელი უნდა დაებანინებინა მისთვის, მაგრამ განუზომლად იამა მაინც, რომ მის ხელში შემართულ სურიდან გადმოყრილი წყლით იბანდა ხელს. მას მოსწონდა ეს ძველებური ჩვეულება და ყველაზე მეტად იამა ხელის დაბანა. აღმოსავლეთის პირველ ქალწულებს იგონებდა თავის საქმროებს ხელფეხს, რომ აბანინებდნენ მამის ოჯახში სტუმრად მისულთ. ტარიელმა ჩოლებრისამებრ მოკლე ლოცვა წარმოთქვა. სწორედ ამ დროს ხერიფსი შემოვიდა. მან ბოდიში მოიხადა სტუმრების წინაშე. კლინიკაში დიდძალი საქმეები შეხვედროდა და ამიტომაც დაგვიანებოდა. ქრისტე აღსდგა, შეეძახა ნახუცარმა სტუმრებს. ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად, გაიმეორეს ყოველის მხრიდან და ყველაზე ხმამაღლა შარდინ ალშიბაიამ უპასუხა. ჭეშმარიტად. ლუკაია სახე გაბრწყინებული დარბოდა, ოხშივარიან ღომს არიგებდა, უხაროდა, რომ საქრისტიანო ჯერაც არ გადარჯულებულა და ამ ქვეყანაზე ნამდვილი ქრისტიანები კიდევ რომ დარჩენილან. ყველაზე მეტად ის უხაროდა ლუკაიას ბოლშევიკების გულის გასახეთქად, ჯვრებიანი პასკებით, რომ დამშვენებულიყო სუფრა და თუმცა გოჭი კი გაძვირდა, მაგრამ ყველით გამოტენილი გოჭიც არ აკლდა აქაურობას. ამ გოჭს ისე დაეფჩინა პირი, თითქოს ნაძალადევადი ცინისო. როცა თამადის ძებნა დაიწყო, აქ ორი კანდიდატი შეეჯახა ურთიერთს, ომარ მაანისა და შარდინ ალშიბაიასი. შარდინმა მტკიცე უარი განაცხადა. ასე ამბობდა: სადაც ომარ მაანის თანამჭერ მეტყველი და დარბაისელი კაცი სუფრას ამშვენებს, იქ მე რას ახსენებელი ვარო? ომარ მაანი ფიცულობდა ილორის წმინდა გიორგის თავის გარდაცვალებული დედის სულს, რომ ის წუხელ ენგურზე გასვლისას გაცივებულიყო და მართლაც ოდნავ ხრიწიანი ხმა ჰქონდა. ერთი გადახედა ალშიბაიამ კაც ვამბაიას, იცოდა კაც კარგი მსმელი იყო და ფრიად დარბაისელი თამადა. თავის მხრივ დემოკრატობის გამოჩენასაც ლამობდა, მაგრამ სიტყვა ენის წვერზე დაიჭირა, რადგან იცოდა შარვაშიძეების ოჯახში, ვიდრე ტარიელი ცოცხალი იყო, ზვამბაიას არავინ აირჩევდა თამადად და ამიტომაც კეგვა გარგანჯია დაასახელა, როგორც ღირსეული მჭერმეტყველი და სათამადო კაცი. კეგვას უკვე დაეთრია გოჭის ბარკალი და ხმის ამოუღებლად ღრნიდა, თუმცა არც ერთ საფხასთაგანს ჯერ საჭმელისათვის არ ეხლო ხელი. კეგვას თავიც არა უწევია, ისე მიუხვდა ამ მელაცუას, რომ ტყუილად შესთავაზა მას თამადობა, რადგან არც მისი თამადობა და არც მჭერმეტყველება არავის გაეგონა და მართლაც ალშიბაიამ განზრახ შესთავაზა თამადობა, რათა ამგზით ირიბულად დაეკოდა ტატარს მარშანია, რომელიც მართლაც ჩინებული თამადა იყო. თავადაც ძლიერ უყვარდა თამადობა, მაგრამ იშვიათად ირჩევდნენ, რადგან მას არ გააჩნდა ის ღირსება, რომელიც ყოველ კაცს საჭიროება, როცა მას თამადად, თავმჯდომარედ ან პრეზიდენტად ირჩევენ ხოლმე. ახლა კი როცა შარდინ ალშიბაიამ მის თავმოყვარეობას ფეხი დააბიჯა, ფიცხლივ წამოიჭრა ტატაშ მარშანია, ოთხივე შვილი დაიფიცა, თავადაც არწმუნებდა, რომ მას არც მას შეუძლია და არც ისეთი ლაპარაკი, რომელიც ასეთ განათლებულ სუფრას შეეფერება. და როცა სიტყვა განათლებული ახსენა ტატაშ მარშანიამ, მან ჯიქურად თარა შემხვარ შეხედა და ალშიბაიას სახე აარიდა.
ალჩიბაია მიუხვდა ტატაშ მარშანიას, გულმა რეჩხი უყო, მაგრამ ამის მიუხედავად კლავინდებურის ქალაჩუნობით კვლავ შესთავაზა თამადობა. ბოლოს ტარიელ შარვაშიძემ გახსნა გორდისეული კვანძი. მან აღიარა, რომ შარდინ ალჩიბაია იქნებოდა საუკეთესო თამადა. შარდინმაც ბევრი იუარა დღევანდელი დღის მადლიც დაიფიცა, მაგრამ არ დაიჯერეს. ფრიად მორჩილი კაცის ტონით მიიღო ეს ძიმე თანამდებობა და პირველი სადღეგრძელო აღავლინა ამ ოჯახის მარა დაუვიწყარი დედის ჯახანას სულის მოსახსენებლად. ღვინოში პური ჩააწეს და სადღეგრძელო უხმოდ დალია ყველამ. შემდეგი სადღეგრძელო წესის სამებრ ბაბუა ტარიელს მიაკუთვნეს. მას მიულოცა ასეთი კარგი და განათლებული შვილების რძლის და შვილიშვილის სკოლა უსურვა სვეგამწარებულ მოხუც. მომავალ წელს შარვაშიძეების საგვარეულო ეკლესიაში გადაეხადნა აღდგომის წირვა და მასაც შარდინ ალჩიბაიასაც შეძლებოდა მიეღო მონაწილეობა სააღდგომო ლიტანიაში. თამადა თავის სიტყვაში იმ ანტირელიგიურ პროცესიასაც გადასწოდა ზუგდიდში, რომ გაიმართა იმ დღეს. ისინიო, ამბობდა თავის სეფე სიტყვაში შარდინ ალჩიბაია, ვერ ამჩნევენო სახელმწიფოს და ოჯახის საფუძველს, რელიგიას რომ ანგრევენო. და ამ ისინში ქვეშ ბოლშევიკებს გულისხმობდა. თანაც აქებდა მამატარიელის მისაბაც მხნეობას, ჯიქურობას და შარვაშიძისეულ ვაჟკაცობას. სასტიკად ჰკიცხავდა იმ მღვდლებს, რომელთაც ქრისტეს მძიმე ჯვრის ტვირთვა ვერ შეძლეს ამ დროში და ანაფორა გაიხადეს. პირველ წინასწარმეტყველთა და 12 დამახარობელთა მაგალითებს იგონებდა და მათ მაღალ მოძღვრებას. ანდრია პირველ მოციქულს გადასწუდა ძველი კოლხიდის ქრისტიანებად მომქცეველს და წმინდა ნინოც ახსენა რატომღაც. ყოველთა ქართველთა განმანათლებელი და ისეთი მაღალი შტილით განაგრძო ეს სადღეგრძელო, რომ კაცს ვამბაიას ქართულის ცოდნა აღარ ეყო. ამის შემდეგ საუცხოვო უწნო ჩამოარიგეს და კეგვა გარგანჯიაზე უფრო მეტი მადა გამოიჩინა თამადამ. აფხაზები მოკრძალებულად ჭამდნენ, მხოლოდ ნახუცარი პირდაპირ ხუცურის მადიანობით შეექცეოდა. თარაშიც თავს ვეღარ იკავებდა ნივრიანი და პილპილიანი საჭმლის დანახვისას. როცა თამადამ თავისი სიტყვა დაასრულა, თარაში კაროლინას მიუბრუნდა, შარდინ ალჩიბაიას ვინაობა გამოკითხა. ვინ არის ის ტიპი? ფრიად ბნელი პიროვნებაა, უპასუხა კაროლინამ და ქათმის კუჭმაჭი მიაწოდა ნივრით, პილპილით, ძმრითა და ქონდრით გაკეთებული, რადგან იცოდა თარა შემხვარს განუზომლად უყვარდა ნიორიც, პილპილიც, ძმარიცა და ქონდარიც. კეგვა გარგანჯიამ თლად ამოთხოფნულიყო უწნოში. იგი ბოსტანში შეპარულ მაჩვსავით ილუკმებოდა. არც თამადას უგდებდა ყურს, არც მის გვერდით მჯდარ თამარს თავაზობდა რასმე. ომარმან დუმარეთ და მოკრძალებულად ჭამდა. სამი თითით იღებდა ღომს, ცოტას გადაზელილ ყველს მოსციცქნიდა, პიტნიან წვენში ჩადებულს მერმე თავის გრძელ მკლავს გადააწოდენ და ბაჟაწვენში ამოვლებულ დედალს. ჯერ კაცს ვამბაიას მიაწოდებდა, შემდეგ თავად გადაიღებდა. მაჩაგვაეშფას სახელოები წაემკლავებინა, თუმცა ძლიერ შიოდა, მაგრამ მადიანად ჭამას ერიდებოდა თავადის სახლში. თანაც კაცს ვამბაიას მისჩერებოდა, თავად კაცს ვამბაია უგემურად ჭამდა, მას არზაყანის ჯავრი აწუხებდა. სულ იმას ფიქრობდა, სად უნდა ყოფილიყო ახლა არზაყან, აწუხებდა აღდგომა დღეს შვილთან, რომ არ სჭამდა სადილს. თამადა გრძელსა და პათეთიურ სიტყვას ამბობდა. ომარმან სადიდებდა, თამარი უკვე ფეხზე იდგა. ლუკაიას მოტანილ ახალსა და ახალ კერძებს არიგებდა. მოსამსახურე გოგოს იშველიებდა, წესიერად მისთმევას ასწავლიდა დაშას. ბაბუა ტარიელს უკვე ღვინო მოჰკიდებოდა. ღაჟღაჟა ლოყებზე ანთებოდა ნახუცარს ბახუზის ნაგვიანევი ამბორი.
იჯდაც ვერ გაბურძგნული, საკინძე შეხსნილი ბაბუატარიელ და ქრისტე აღდგას მღეროდა. მორიდებულად გასცქეროდა თარა შემხვარი შეზარხოშებულს, ლოყებ ღაჟღაჟა ბერიკაც, ხანაც თამარს გახედავდა ფარულად. ვინ იტყვის რომ ეს გაბურძგნილი, ძვალმსხვილი, თავმოტოლეპილი, კვილებ ჩაცვენილი, მეჭეჭიანი ბერიკაცი, თამარის მამა, ფიქრობდა თარა შემხვარი. საოცარია, როცა იმ ქალის დედმამას, ან მახლობელს შესცქერი, რომელიც ძალიან გიყვარს, თუ მშობელია ნათესავი, საყვარელი არსებისა, არ მოგეწონება, რაღაც იდუმალი ჩრდილი ადგება შენი გულის მიჯნურსაც. წყინს, როცა ვინმე თუნდაც ოდნავად გავს მას, არც ის შემთხვევა გახარებს, როცა მშობელი შობილს არ აგავს, მაგრამ იცი, ეს მისი მშობელია, სისხლი სისხლთაგანი და ხორცი ხორცთაგანი და არ ქსიამოვნებს მათ შორის სისხლხორცის მიერ ინათესაობა და კავშირი რომ არსებობს. და ეს იმას გავს, ალვის ხე გიყვარდეს, ტანკენარი და ცაში ალანძული, ხოლო მისი ტალახიანი დაღვარჭნილი ფესვები გძაგდეს. გარდა ამისა, თარა შემხვარ კათოლიკურ და პროტესტანტულ ქვეყნებში იყო გაზრდილი. წვერ გაპარსულ, სუფთად ჩაცმულ, საყელოიან, თმადავარცხნილ, შეპუდრულ და განათლებულ აბატებისა და პასტორებისათვის თვალი ჰქონდა შეჩვეული. ამადაც ეუცხოვებოდა ეს გაჩეჩილი და ღიპიანი მართლმადიდებელი მღვდელი. ბაბუატარიელი გალობდა. ქრისტე აღსდგა გიხაროდეს, მადლი მახარობელსაო, რომელსა და რომელსაო, ჩვენსა მახარობელსაო, გაიხაროს ყოვლმა სულმა, ყოვლმა სულმა სულიერმა, სუ ყველამ გაიხაროსო, ჯინჭველამ, ფოლორციამან, იმანაც გაიხაროსო, გუშინ ბიჭმა დედაბოზმა, ზეცის კარი გადიარა, ტანზე ეცვა თეთრი ჩოხა, ქუდი მოევარდიანა. ნიავწვრილი მზესა ჰყვარობს და ჭაბუკი ავსა დარსა წვიმიანსა, კარგი დარი გვირჩევნია, ავსა კაცსა ბიციერსა, სათნო კაცი გვირჩევნია, ბერსა ქალცა ბებერასა, ახალგაზრდა გვირჩევნია, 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 დიცსა ქვაფსა ცარიელსა, პატარსავსე გვირჩევნია, გვირჩევნია, გვირჩევნია. თარას უხერხულად გრძნობდა თავს, ისეთი ხოტბა შეასხამას ალშიბაიამ. ძველ ამბავსაც გადასწვდა თამადა, იცოდა ტარიელ შარვაშიძის ოჯახში ემხვარების გვარის ქება არ ივარგებდა, თუმცა ამურ გვარს შორის ჩაწოლილი ძველი სისხლის ანგარიში მივიწყებულიყო, მაგრამ ტარიელ შარვაშიძეს არც ახლა უყვარდა ემხვარების გვარი. ისიც უწყოდა შარდინალში ბაიამ, რომ სტუმრების მიმართ თავაზიანი ტარიელ შარვაშიძეც ოდნავ უბღვეროდა ამის გამო თარა შემხვარს. აღიარებდა, რომ თარა შემხვარმა დიდი ვაჟკაცობა გამოიჩინა ერთი წლის განმავლობაში, ჩეკაში ჯდომის დროს. როცა იგი ემიგრანტების დავალებით უცხოეთიდან მალულად ჩამოვიდა, არალეგალური მისიით, მაგრამ ბოლშევიკებმა აპატიეს თარა შემხვარს ახალგაზრდული გატაცება. ერთი იმიტომ, რომ იგი ერთ-ერთი საუკეთესო და ტალანტიანი ვაჟკაცი იყო განათლებულ აფხაზთა შორის და აფხაზებს არც ისე ბევრი ჰყავდათ ინტელიგენტები. გარდა ამისა, კარგად ეჭირაო თავი ჩეკაში და ბოლშევიკებს ძლიერ უყვართო პირდაპირი, იდეური და უანგარო ვაჟკაცები, ამბობდა თამადა. სწორედ ამის თქმა მოასწრო თამადამ და კეგვა გარგანჯიამ ხელი უშვა ინდაურის ფრთას, ბაჟას საწებელში ამოვლებულს და ასეთი რეპლიკა მიაწოდა თამადას: და შენისთანა მელაძუები არც ბოლშევიკებს უყვართ და არც არაბოლშევიკებს. შარდინალში ბაიამ ეს კარგად გაიგონა, მაგრამ ვითომც არც გაუგონიაო,
ისეთის რიხი დაუწია ხმას და ერთი შეტევით გამოსცალა ჭინჭილა, რომელსაც ირმის რქები ჰქონდა და ირმის დრუნჩისებური სატუჩე. კაცვამბაია მეშვიდე ცას ეწეოდა სიხარულით, რომ მის გაზრდილს ასე ადიდებდა თვით ამ დაბაში ყველაზე განათლებული შარდინ ალშიბაია. კეგვა გარგანჯია მინდაურის ფრთის ჭამა განაგრძო. მას მცირედი აღელვება ძარდასტყობია, რადგან ისეთი დასკნილი და უჯიათი სახე ჰქონდა, რომელიმე მოქანდაკეს რომ ძაღლების უფალის ალიშკინტრის ქანდაკების ჩამოსხმა დასჭირებოდა, სწორედ კეგვა გარგანჯიას აირჩევდა მოდელად. კაროლინა ნახუცარის მიერ ნათქვამმა დააინტერესა და თამადა რომ არ გაერისხებინა, საიდუმლოდ ეკითხებოდა თარს: რა ლექსის თქვა ობერი კაცმა? ეს ლექსი ქართული ხალხური პოეზიის შედევრიაო, უმტკიცებდა თარაში. სტროფები თუ თარგმნიდა ლექს, ეს ლექსი იმას მოწმობსო, ეუბნებოდა იგი კაროლინას, რომ არც საქართველოში და არც აფხაზეთში ნამდვილი ქრისტიანობა აროდეს ყოფილაო. განუმარტავდა: ჩვენში პირველ საუკუნეებიდან ქრისტიანული რელიგია ბატონობს, მაგრამ წარმართული მაინც მოერიაო. ეს დედაბოზის შვილი, თეთრჩოხიანი, ვარდებით ქუთშემკული ვაჟი, არაფრით გავსო დასავლეთის ქრისტიანობის ნამსჭვალებიან ქრისტეს, უფრო სინათლის ღმერთს აპოლონს მოგვაგონებსო. ამიტომაც 15 საუკუნის მანძილზე საქართველოში ერთი მისტიურ რელიგიური შინაარსის წიგნი არ დაწერილაო. თუმცა ჰაგიოგრაფიული ლიტერატურით საქართველო ფრიად მდიდარიაო. არსად ისეთი უტყუარი მემკვიდრეობა არ დარჩენია ძველ ბერძნებს, როგორც საქართველოში, ეუბნებოდა თარაშემხვარ კაროლინას. ეს ცხრების და ხარების დაკვლა ილორის, სუჯუნის, ლომისკარის, ალავერდის, წმინდა გიორგისათვის იგივე ამბავია, რაც ჰომერის პოემაში გვაქვსო: აპოლონსაც ცხრებსა და ციკნებს უკლავდნენო ძველი ბერძნები და მათი ღმერთებიც მწვადებს შეექცეოდნენო. სვანურ ლამარიობას, საქმისაის და ფალოსის კულტს გადასწუდა თარაში და ხევსურეთის წარმართული ხატებიც ახსენა. და კიდევ უნდოდა თავის საყვარელ ძველ ბერძენთა გამოესაუბრა თარაშემხვარს კაროლინასთან, მაგრამ თამადა მორიგი სადღეგრძელო დაიწყო და ამავე დროს თითქოს ხსენებაზე მოვიდაო, ლუკაიამ ბატკნის მწვადები ჩამოურიგა სტუმრებს და ახალი ტყემალიც ზედ მოაყოლა. თარაშმა მოისუნთქა, როგორც კი პირმოთნე თამადამ სადღეგრძელო მოათავა. კაროლინა და თამარი ზუგდიდის მუზეუმის ექსპონატების გამო ლაპარაკობდნენ. ნაპოლეონის მარშალის მიურატის ჩამომავალს შეეხო თარაში, სამეგრელოს მთავრის სიძეს. საოცარია, ვამბობდა თარაში, დიდკაცის სახელს როგორ დააცხრებიანო პატარა კაცები. ვინ იფიქრებსო, რომ ზუგდიდში, მთელს მსოფლიოში ყველაზე უფრო მივარდნილ პროვინციაში, ნაპოლეონის მარშლის ნაქონი ავეჯი და ჭურჭელი ინახებაო? და ეს მიურატი, განაგრძო თარაშმა, საოცრად მოშინაურდა. მან დეგენერატი ფრანგი არისტოკრატისა და გადაგვარებული ქართველი აზნაურის თვისებები შეაერთა. არც ქართველი იყო, არც ფრანგი, და ორივეს კი გავდა. ნაპოლეონის მარშლისა და სამეგრელოს მთავრის მიერ მონახვეჭ სახელის კაპიტალს ციცქნიდა. პატარა კაცი, იმ საოცარ ჩიტს აგავსო, ამბობდა თარარს, ნილოსის ნიანგებს ჭამის გათავების შემდეგ, რომ პირში ჩაუძრება და კბილებს უწმენს, კბილებს და კბილებს შორის ჩარჩენილ ნამუსტრევით რომ იკვებებაო. თამადამ კაცვამბაია სადღეგრძელო მიაწოდა სუფრას. რა თქმა უნდა, კაცსაც აქებდა, როგორც აფხაზური ცხენოსნობის დიდოსტაც, გამრჯელს, შრომელ გლეხს. საერთოდ გლეხებს დიდი ხოტბა შეასხა: ჩვენი მუშური რესპუბლიკის ბურჯებიაო, ამტკიცებდა. სულ გადაავიწყდა, რომ ტარიელ შარვაშიძის სუფრაზე იყო და საერთოდ ამგვარი სადღეგრძელო
ჭკუაში არ დაუჯდებოდა მასპინძელს. და აქ ძველმა სემინარიელმა საღვთო წერილის ცოდნა გამოიჩინა. და აჰა, ესერა არიან უკანასკნელნი, რომელნიც იყვნენ პირველნი, და არიან პირველნი, რომელნი იყვნენ უკანასკნელ. აქ იგი აზნაურებსა და გლეხობას გულისხმობდა უთუოდ. როცა კაცს ვამბაიას სადღეგრძელო გამოსცალა, მიუახლოვდა ბერიკაცს და თავაზიანად გამოჰკითხა. არზაყან სადილად ხომ არ მოაო? და როცა გაიგო, რომ არზაყან არ მოვიდოდა, წუხარება გამოსთქვა და არზაყანი უქო ხმადაბლა მამას. უთუოდ დიდ კარიერას გააკეთებსო, კომისარი თუ არა, ჩვენი დაბის რაიკომის მდივანი უთუოდ გახდებაო. რატომღაც ხელმეორედ გამოთქვა მწუხარება, რომ არზაყან არ მოვიდოდა და მის სადღეგრძელოს ვერ დალევდნენ. გულში კი უხაროდა, რომ იგი არ მოვიდოდა, რადგან ეშინოდა არზაყან აქ რომ მოსულიყო, ვინ იცის ეგებ მეორე დღესვე მთელ რაიკომს გაეგო მისი კონტრევოლუციური სადღეგრძელოების შინაარსი. თამადას ენამრავლობისა და ენამზეობის მიუხედავად, სუფრაზე ისეთი მოწყენილობა სუფევდა, თითქოს ეს უკანასკნელი აზნაურები გრძნობდნენ კიდევაც, უკანასკნელად რომ უსხდნენ აღდგომის ნადიმს. ამ სადღეგრძელოთი ტატაშ მარშანიას კიდევ ერთხელ აწყენინა თამადამ. ერთი რომ ცხენოსნობაზე თუ მიდგებოდა საქმე, ტატაშ მარშანიას კაც ვამბაიაზე ნაკლებ ცხენოსნად არ მოჰქონდა თავი. მართალია, კაც ვამბაია მასზე ხნიერი იყო, მაგრამ ჭაღარას რა ჭკუა აქვსო, ფიქრობდა ტატაშ მარშანია. ღმერთო მომკალი, ემხვარების ნაყმებს ვამბაიების სადღეგრძელოს იქ მინახსენებდა ძველად, სადაც მარშანიების სადღეგრძელო დაილეოდა. სხვა დრო რომ ყოფილიყო, ტატაშ მარშანია პრასივი წააცლიდა თავს ამ ენაგატლეკილ მასალებელს, მაგრამ განაგონი ჰქონდა, ალშიბაია დიდი მოენიაო და დუმილი არჩია, რადგან ხანდახან მოენის იმასაც ეშინია, ვინც არავის არ ერიდება. ამგვარად შარდინ ალშიბაია ერთი და იმავე ნეშოთი ორ ბუსს აქ კლავდა. კაროლინას დაკვირვებულმა თვალმა შეამჩნია, რომ ბაბუატარიელ ძლიერ ნერვიულობდა. მიზესაც მალე მიაგნო. ერთბაშად ლუკაია სადღაც გაუჩინარდა. ამაზე უფრო საოცარი ურთიერთობა არ მინახავსო, ეუბნება კაროლინა თარა შემხვარს გერმანულად. ლუკაია ჩვენს ოჯახში ოდითგანვე შემორჩენილი ნაყმევის ბუშია. ბაბუატარიელ ერთ წუთსაც ვეღარ ძლებს უმისოდ. ფეხები ლუკაიამ უნდა დაბანოს, ზურგი და ფეხის გული ლუკაიამ უნდა მოფხანოს, თანაც უღმერთოდ სცემს. ხელი შეჩვეული მაქვსო, ასე იმართლებს თავს. რამდენი უსიამოვნება გვადგება ამ უბედური ლუკაიას გამო. მღვდელი რომ აფხაზეთიდან გამოაძევეს, ამაშიაც ლუკაიას უძევს წილი. დღეერთია და 10 კომისია მოდის პროფკავშირებიდან ლუკაიას მდგომარეობის გამოსარკვევად. თქვენ კარგად იცით, მათ არაფერი გამოეპარება. თავად ლუკაია არაშჩივის წინააღმდეგ ეჩხუბება კიდევაც კომუნისტებს. ჩემს საქმეში რას ერევითო? ახლა ამ გვარპირობებში ვინ დაგანებებს მოსამსახურეს? ეს არც ლუკაიას ესმის და არც ბაბუატარიელს. ხერიფსიფრია დუხერხო მდგომარეობაშია ჩავარდნილი. მას ხელისუფლებისაც ერიდება და მერმე ჩვენც არ მოგწონს ასეთი ბატონყმური ურთიერთობა, მაგრამ უმწეო ვართ. მართლაც თარაშმაც შეამჩნია, მღვდელმა ჭამა მიატოვა. წარამარა ხელის ზურგს იფხანდა, თავის დაფანჩულ წარბებს უჟმურ შეყრილსავით ღუშავდა, გაბოტულ ბაიყუშსავით იჯდა სუფრის თავში. ბოლოს, როგორც იქნა, ისევ გამოჩნდა სახე დაკაწრული, თმა გაჩეჩილი, ოფლში გაღვარული ლუკაია. გამოირკვა, ანტირელიგიურ პროცესიას დასხმოდა თავზე. ეცემნათ კიდეც, რადგან ყველანი დაელანძღა და წითელ დროშასაც წაეპოტინა თურმე. დახევას უპირებდა კიდევაც. ეს კი ვეღარ მოეთმინათ ახალგაზრდებს. რა ამბავია ლუკაია? ღიმილით შეეკითხა თარა შემხვარ. დაიღუპა ბატონო ქვეყანა, ღმერთის წინააღმდეგ ააჯანყეს ხალხი, სჩიოდა ლუკაია. ახია მაგაზე ჩემო ლუკაია, რატომ გააჩინა ასე უკუღმართად გაჭედილი ქვეყანა? ლუკაიას სიტყვაში ახმა ბაგეზე.
თარაშისგან არ მოელოდა ამის თქმას. თამადამაც მიაქცია ყურადღება, რომ ლუკაიას ნაბობმა ძლიერ ააღელვა თან დამსწრე მოხუცები, განსაკუთრებით ბაბუატარიელი. მაინც კარგ დროზე მიუსწრო სუფრას ლუკაიამ. თამადას ნელ-ნელა ელეოდა სადღეგრძელოების რეპერტუარი. ომარ მაანდა ტატაშ მარშანია ყოჩებსავით მიიწევდნენ ჯამებისაკენ. კაც ვამბაიაც მაგრად იყო. შარდინ ალშიბაიას უკანასკნელ ხანებში მეტი პრაქტიკა ჰქონდა ისეთ ოჯახებში, სადაც რევოლუციის გმირების სადღეგრძელოების დალევა იყო საჭირო. აქ იგი თუმცა სხვა სტილით მეტყველებდა, მაგრამ უთუოდ დიდ ნიჭს იჩენდა კლესობასა და მუცელზე ხოხვაში. მართალია, შარდინ ალშიბაიას არ აკლდა წმენდაზე ადგილობრივ პრესაში და კედლის გაზეთებში ლანძღვა, მაგრამ იგი მაინც ისევ ვერ გადაჩვეულიყო გუნდრუკის კმევას, როგორც ლუკაია ნაპატონარის ფეხების ფხანას. იმ ოჯახებში სათქმელი და სასმელიც მეტი იყო. წარსული სახელოვან გმირებს რევოლუციისას, რომ მოილევდა, მერმე იმად დიდებას მოჰყვებოდა თამადა, ვინც უამისოდაც დიდებულად გრძნობდნენ თავის თავს. მაგრამ გამჭრია ხე ალშიბაია საკუთარ ამბებს უფრო კარგად არკვევდა ამ სადღეგრძელოებში, ვიდრე სადიდებელი და ისედაც დიდებული პირების ღვაწლს. ახლა, როცა სუფრის ატმოსფერო ფრიად შედედდა, განწყობილების გამოსაკეთებლად ლუკაიას სადღეგრძელო მოიშველია. ჯერ ლუკა მახარობელს წასწუდა, ძველ ქრისტიანეთა ჯიქობა ახსენა, ბაბუატარიელსაც გადახედა ამის თქმისას. აქებდა მას, როგორც ამ ოჯახის ერთგულ საყმას და აც დაცემული ქრისტიანობის კომაქს. ლუკაია ძლივს იდგა ფეხზე კაცვამბაიას გვერდით, სუფრის ბოლოში. ცალი ხელით სუფრის ძგიდეს მომღა უჭებოდა, ხოლო ცალი ჭუჭყიანი და გახუნებული ტილოს ხალათის სახელო მოეზიდნა და სისხლნარევ ოფლს იწმენდდა შუბლიდან. თამადა ჯერაც ენამზეობდა, როცა ბაბუატარიელი ადგა. თავის ოთახში გაიყვანა იგი თამარმა და აქ ღმერთის შეურაცყოფით გაწმილებულმა მოხუცმა წურბლები დაისხა ბარძაყებზე, რადგან ნერვიულობის გამო ქავილი ავარდნოდა. იცით, ჰერ, წაშურჩულა კაროლინამ თარაშემ ხორს, ხუთი წელია რაც მე აფხაზების რძალი ვარ და 500 წელსაც რომ ვიცოცხლო, თქვენს ჩვეულებებს ვერასოდეს შევეგუები. არსად ამდენი სტუმარი არ იციან როგორც თქვენში. არსად იმდენ დროს არ ანდომებენ ჭამას და ლაპარაკს, ყველაფერზე უფრო ისმაოცებს თქვენ ყველანი, სახით, ტიპით, ჟესტიკულაციით, ხმით და ჩვევებით ერთმანეთს რომ გავხართ ასე ზედმიწევნით. აიღეთ თუნდაც ამ სუფრის მეინახენი. მე ვიცი, ზვამბაია გლეხია, მაანდა მარშანია ყოფილი აზნაურებია, თქვენ კი ყოფილი თავადი და განათლებული კაცი, მაგრამ ყველანი ხელით ეხებით საჭმელს. პატივცემულო ფრაუ, ეუბნებოდა თარაშ, ჩვენი სიძლიერე სწორედ ისაა, რომ თქვენ ჯერ კიდევ ერთგვარ ნიგეჩვენებით. მე ვამაყობ, რომ ჩვენი ხალხი დღესაც მისდევს იმ ჩვეულებებს, რომელნიც თავიანთ მემუარებში შეტანილი აქვთ ძველ ბერძენ და რომაელ ისტორიკოსებსა და მოგზაურებს. გახსოვდეთ, ვინც გამოცვლილა, იგი გადაგვარებულა კიდეც. თამადამ თამარის სადღეგრძელო წარმოსთქვა დაგვიანებით, რადგან როცა წესი სამებრ თამარის ჯერი იყო, თავად თამარი სამზარეულოში ეხმარებოდა ლუკაიესა და მოსამსახურე გოგოს. შარდინ ალშიბაიამ თამარ მეფე მოიხსენია და ისეთი რამეები მოროშა, რაც 1000 გზის ხსმენია თამარის გამო. თამარ შარვაშიძის ასულს ურჩია თამარ ბაგრატიონისათვის მიებაძა. არ ვიცი, რატომ ახსენა თამარ მეფის გვარი, ალბათ შეეცოდა, რაგი მაინც და მაინც არავინ ახსენებს ჩვენს დროში ბაგრატიონებს. თამარ მეფის შემდეგ ჯახანა მოიგონა და მარიამ დედოფალს შეადარა, როსტომ მეფის ცოლს. მე მგონია, აქ საქართველოს ისტორიის ცოდნის გამოჩენა უნდოდა. თამარ ოდნავ მოდრეკილი მისჯდომოდა სუფრას, მის მზეგავლილ სახეს
მოწყენისა და დაკანცულობის მსუბუქი ჩრდილი მოხვენოდა. კაც ვამბაიას ესაუბრებოდა ცალყბად, ზრდილობისათვის, არსებითად კი თავის რძლის კაროლინას და თარა შემხვარის საუბარს უგდებდა ყურს. გუვერნანტისგან ნასწავლ გერმანულს იშველიებდა. ხერიფსი ლუკაიას ხემძღვანელობდა და როგორც ყოველთვის დუმდა, პაპიროს წევდა და უცხრობლად და ანტრაქტებში ნაზად სჭამდა. ხან ღვინოს და ხანაც საჭმელს თავაზობდა სტუმრებს. ჰერემხვარ ეუბნებოდა კაროლინა თარარს. თამარმა გამაცნო თქვენი ძიძაშვილი. მე მისი სახელის გამოთქმა მეძნელება. არზაყან, მიაშველა თარა შემხვარმა. ჰო, არზაყან, მე ძალიან შორსა ვარ კომუნისტური ამბებისგან, მაგრამ იმ ყვაწვილს ძალიან ნათელი აზროვნება აქვს. მიკვირს, რომ მას თქვენზე უფრო პროგრესული აზრები აქვს. არზაკან, ამბობდა კაროლინა, მე მეთანხმება, რომ აფხაზებმა თავიანთი ჩვეულებები უნდა უკუაქდონ და სხვა ხალხების დარად პროგრესის გზას დაადგნენ. წინააღმდეგ შემთხვევაში დაიღუპებიან. თარა შემხვარმა გაიღიმა, გაჩუმდა, ღვინო მოსვა. შემდეგ ჯიქურად შეხედა კაროლინას მზისგან დამწვარ მკერდს და ხვავიან ძუძუებს. კეთილო ფრაუ, თქვენ ევროპელები ეგოისტები ხართ. ჩვენგან მოითხოვთ გარდავიქმნეთ. ესე იგი, ჩვენ არ ვიქმნეთ ისეთი, როგორიც ყოფილვართ, ან ვართ. ესე იგი, თქვენ დაგემსგავსოთ. და თქვენ ეს მოგდით, კეთილო ფრაუ, არა ჩვენი სიყვარულით, არამედ იმისთვის, რომ თქვენთვის უფრო ხელმარჯვე იქნება, რომ ყველანი თქვენ გავდეთ. თქვენ ბევრი ხართ, ჩვენ ცოტა. თქვენ გინდათ იმავე უფლებით ჩაყოლაფოთ, როგორითაც ცვარს ყლაპავს ზღვა და ლიფსიტას ვეშაპი. მაშინ თქვენ აღარ დაგჭირდებათ ჩვენი ენების შესწავლა, ჩვენი ქვეყნის გეოგრაფიული სახელების დამახსოვრება, ჩვენი თავისებური სახელისა და გვარის გამოთქმა. თქვენის გირჩევნია ჩვენ ყველას არზაყანის, კეგვას, თარაშის ნაცვლად, ჯონი, ჟანი ან ჰანს გვერქვას. თქვენის გირჩევნიათ ჩვენ ჩვენი ენა დაგვავიწყდეს, თქვენ ენებზე გადავიდეთ, თქვენთვის უთუო დაჯობებდა, თქვენს ქარხნებში გაკეთებული საქონელი მოერგოს ჩვენს ტანს, თქვენს ავტომობილებს შევეჩვიოთ, თქვენი მანქანები ვიყიდოთ, თქვენი წიგნები და გაზეთები ვიკითხოთ და ჩვენზე ხელი ავიღოთ. თქვენი ღმერთები ვიწამოთ, ჩვენსას მივაფრთხოთ, თქვენი ლოცვები ვთქვათ და თქვენმა გემებმა ჩვენ ზღვებში თავისუფლად ითარეშონ და თუ ჩვენ მათზე თავდასხმას გაუბედავთ, მაშინ უთუოდ მეკობრეებს დაგვიძახებთ, როგორც ძველი ბერძნები. რაც შეეხება ჩანგალს, მე მანამდის ხელით ვჭამ, ვიდრე ჩვენსავე ქარხანაში გაკეთებულ ჩანგლებს არ მომიტანენ. ჩანგლის ხმარებაში, კეთილო ფრაუ, არც ისე დიდი ფილოსოფიაა. ჩვენ ძველ კოლხეთშიაც გვცოდნია ფიწლის ხმარება. ვინც ამას მიხვდა, ხელით მობოჭვას თივისას ფიწლით აღება რომ სჯობია, საჭირო რომ ყოფილიყო უთუოდ იმასაც მიხვდებოდა, ხელით ჭამას ჩანგლით ჭამა რომ სჯობია. მე გიამბობთ, კეთილო ფრაუ, ერთ ამბავს, ოღონდ ანალოგიისათვის არ გამიჯავდეთ. თუმცა ეს გამონაგონი არ გახლავთ. მე შემემთხვა იგი ნადირობის დროს. ერთხელ შემოდგომის საღამოს კვერნებზე ნადირობისგან დაქანცული აღმართზეავდიოდი. დალის ფრიალო კლდეებზე. გავიხედე, დათვი გაწოლილიყო ზეთ შარის პირად. წინა თათები წინ გაეშვირა და რაღაცას იღეჭებოდა. ცნობილია, აღმართში დათს უნდა უფრთხილდე, მით უმეტეს საკვერნე ვაზნები ღამებადა. ავძვერი ხეზე და შევცქეროდი დათუნიას ოინებს. წვალობდა დათვი. მიიტანდა თუ არა დრუნჩს თათებში მომწყდებულ წაფლთან, უჩხლეთნენ ბუძგები შიშველ ცხვირპირში. გამწარებული ბურდღუნებდა, იღრინებოდა, ალბათ თავის გუნებაში წყევლი და კიდევაც წაბლის გამჩენს, რომელმა წაბლი ისეთივე შიშველი გლუ არ გააჩინა, როგორიცაა თუგნებავთ კიტრი. კაროლინამ ორაზროვნად გაიღიმა, რადგან თარაშის ნათხრობი გაიგო. მაგრამ თარაშის მოწითალო პატარა ყურებს შეხედა და ასე გაიფიქრა მხოლოდ: ამ აფხაზს რა ლამაზი ყურები ჰქონიაო. ამის შემდეგ
თარაშის ოდნავ მოღუნულ ცხვირს შეავლო თვალი, მსხვილსა და ფართო თვალებს და პატარა ორმოებს, ორივე ლოყაზე რომ დაეტყობოდა ხოლმე, თარაშე მხარს როცა იგი იცინოდა. თამარმა ქურდული მზერით დაიჭირა კაროლინას ვნებიანი გახედვა, ოდნავ აიმღრა და იგიც ისევე გაწითლდა როგორც კაროლინა, რომელსაც ორიო და ჭიქაღვინო ღაწვებზე დასტყობოდა. თამადას ჯერაც არ მოეთავებინა ლუკაიას სადღეგრძელო, თუმცა ლუკაია ლაბახუა ყველაზე ხნიერი იყო, მაგრამ ტარიელის ოჯახში ყველაზე გვიან ლუკაიას სადღეგრძელო სვამდნენ. კეგვა გარგანჯიას ეძინებოდა, იგი სავსებით გაწითლებული, გამძღარი და გამობრჟული სთვლემდა. კაც სვამბაიასაც ძალიან დაქანცული სახე ჰქონდა. იგი ძლივს იკავებდა თავს, თამარი ბაბუა ტარიელის ადგილზე დამჯდარიყო და ზდუმდა აღჭურვილი იმ საოცარი მოთმინებითა, რომელსაც იჩენენ ხოლმე ჩვენი ქალები, როცა ნადიმი გაგრძელდება და თამადაც გრძელმეტყველებას მოჰყვება გაუთავებელს. ხერიფსი საწოლ ოთახში გაპარულიყო. ტატაშ მარშანია, ომარ მაან და კაცვამბაია ვაშკაცურად მისდევდნენ კვალდაკვალს მას. ტატაშს თავისი წყერისფერი დაცრეცილი ჩოხის სახელოები იდაყვის ზემო დაეკეცნა. უკვე აღარ ერიდებოდა მთლად გაცვეთილი სატინის ახალოხის გამოჩენისა. ომარ მაანს ახალოხზე სამი ღილი გასწყვეტოდა. და როგორც ის მწერალი, რომელსაც სათქმელი ცოტა აქვს საერთოდ, მაგრამ რა კი ცოტას თქმისთვის დიდ ჰონორარს არავინ იძლევა და ადამიანები გრძლად ნათქვამ სისულელეს უფრო იოლად იგებენ, ვიდრე სხარტად ნათქვამ სიბძნეს, ხოლო სიტყვებსაც შეშასავით ალაბით ზომავენ. მოჰყვება ხოლმე გაუთავებელ ალილუიას, ასევე ჩვენი თამადა ლაპარაკობდა, ხან სამზეოს მოეკიდებოდა და ხან სახმელოს მოედებოდა. არ იქნა და თავი ვერ მოაბა შარდინალში ბაიამ ლუკაიას სადღეგრძელოს, ხან ძველ ანდაზებს მოიტანდა, ხან გაცვეთილ იგავებს, ხანაც აპოკალიფსის ციტატებსაც იშველიებდა. და სეტყვა იგი ვითარცა ტალანტი მოვიდა ზეცით კაც და ზედა და ქმნეს კაც და ღმერთი წყლულებისა მისგან სეტყვისა, რამე თუ დიდი ყო წყლულება იგი ფრიად. აქ აპოკალიფსური ვეშაპი მოიხსენია და დაიწყო ცნობილი ადგილი და მიეცა მას ხელმწიფება ყოფა და ბრძოლისა, ორმეოც და ორთუე და აღაღო პირი თავისი გმობად ღვთისა მიმართ და გმობად სახელითსა მისისა და სამკვიდრებელსა მისისა და მიეცა მას ბრძოლისა ყოფად წმინდანთა მიმართ და ხელმწიფება ყოველთა ზედა ტომსა და ერსა და ენასა და წარმართასა და თაყვანისცეს მას ყოველთა მკვიდრთა ქვეყნისათა, რომელთა სახელები არ დაწერილა არს. უცებ ბიბლიური ხრმალი იქცევისი მოიგონა და ძილის შორისი ნაბუქოდონოსორ ბაბილონის მეფისა აღსენა. ენაერეოდა შარდინალში ბაიას, ბორძიკობდა და განსწავლულობის თავისის გამოსაჩენად ბნელმეტყველებდა ფრიად. მრავალგზის დაიწყო ეს ადგილი და აი ძილის შორისა ნაბუქოდონოსორმან ძილის შორისი და განქრთა სული მისი და ძილი მისი განიქმნა მისგან და ბრძანა მაშინ მეფე მან ხმობა მსახურელთა მოქთა, მეწამლეთა, დაფარულთა, მიმთხრობთა და ქალდეველთა მითხრობად მისთა ძილი შორისასა მისისა და მოვიდეს და დადგეს წინაშე მეფისა და რქვა ნაბუქოდონოსორმა ძილის შორისი მისი. ზოგი რამ შეეშალა, ზოგიც ზეპირად ვერ მოიგონა, რამდენჯერმე ენა წაატეხა კინაღამ ნაბუქოდონოსორის გრძელ სახელს, მაგრამ მაინც ებრძოდა ცალკერც ღვინოს, ცალკერც ნაბუქოდონოსორის სახელს და ყველაზე მეტის გააფრთებით ტატაშ მარშანიას, ომარ მაანს და კაცვამბაიას. ბოლოს მაინც ვეღარ განმარტა თუ რა იძილით შორისა ბაბილონის მეფემ, ან როგორ ახსნეს ეს მოქთა, მეწამლეთა და დაფარულის მიმთხრობთა. რაც უმთავრესია, თამადას დაავიწყდა
დამსწრეთათვის განემარტა, რომ ძილის შორისი სიზმარს აქვიან ძველ ქართულად. ხოლო რადგან ნაბუქოდონოსორის სიზმარი და მისი ახსნა ნათხრობის ჩემის გასაგებად უთუოდ საჭიროა, როგორც თავად დარწმუნდება შემდეგ კითხველი, აქ გადავწყვიტი ამ საქმეში თვითონ ჩავრეულიყავ ამ ენამრავალ და ენაარეულ თამადისათვის სიტყვა ჩამომერთმია, რადგან მხოლოდ მოკლე თქმაში გამოჩნდება ოსტატი, მით უმეტეს რომ ამის სამკითხველსაც არ უსწავლია ალბათ საღვთო წერილი და არც თუ ძალით ალოცვინებდნენ მას, როგორც ამ წიგნის ავტორს, კონსტანტინე გამსახურდიას. და ეს ჩავიდინე მე სავსებით შეგნებულად, მიუხედავად იმისა, როგორც დარბაისელი და მიუდგომელი მკითხველი თავადაც დაინახავს ავტორის სავსებით მიუკერძებლად, გულდინჯად და გულწრფელად ხატავს იმ მარად ძველსა და მარად ახალ ბრძოლას მამასა და შვილს შორის, ქალსა და ვაჟს შორის, დასასრულ სიკვდილსა და სიცოცხლეს შორის ატეხილს. ჩვენ აქ გვინდა ისევ ჩვენს სათხრობს დაუბრუნდეთ და მოკლედ მოვშრათ გრძელი სიზმარი, რადგან მხოლოდ მოკლედ თქმაში გამოჩნდება ოსტატი. უკეთო სიზმარი ესე არ აგიხსნიათ ჩემთვის, დილექსა შიგან ჩაგაგდებტო, სახლსა თქვენსა იავარ ყოფო, ემუქრებოდა ნაბუქოდონოსორ მეწამლეთა, მოქთა, დაფარულთა, მომთხრობთა და ქალდეველთა. ხოლო თუ გამოიცანით, პატივი და ნიჭი მრავალი მოგეგებათო. არა არს კაცნი ხმელსა ზედა, რომელთაც შეეძლოთ ძილის შორისი ესე ახსნასო. უპასუხეს მას, მაშინ წარუდგა მეფე ტყვე ჰურია დანიელ და აუწყა: მეავხსნიო სიზმარ შენსა, ვინაიდან დანიელ ღრმათა განცხადებელი იყო და ბნელსი შიგან დაფარულისა გულმეცნიერი. შენ იხილე მეფეო, ამბობდა დანიელ, ხატი რამ დიდი და ხატი იგი პირსა შენსა წინაშე იყო საშინელ. თავი მისი ოქროისა იყო, კლავი მისი ვეცხლისა, მუცელი და თეძო რვალისა, ბარკალნი რკინისანი და ფერხნი კეცისანი. და ნახე შემდეგ ვით გამოეკვეთა მთისაგან ლოდი ფრიადი, ეძგერა ფერხთა კეცისათა და დაფშვნა ერთბაშად კეცი, რკინა, რვალი, ვეცხლი და ოქროი, ვითარცამ ტვერი კალოსა ზედან ზაფხულისასა. ხოლო ლოდი იგი, რომელიც ეკვეთა ხატსა მას, დადგა მთად და აღავსო ქვეყანა ყოველი. მეუფეო, მეფეთა ყოველთაო, განაგრძო დანიელმა, ეს შენახარო, თავი იგი ოქროისა, ხოლო კერპი სამეფო შენი, რომელი არს უფრო ის ყოველსა ქვეყანასა ზედა. შემდგომათ ამისა მეფე ნაბუქოდონოსარმა ქმნა ხატი ოქროისა და აღმართა ველსა ზედან ბაბილონისასა. შეკრიბა სატრაპნი წინამძღვარნი ადგილის მთავარნი და ხელმწიფეთა ზედანი და უბრძანა ყოველთა ერთა, ტომთა და ნათესავთა თაყვანი ეცათ ამ ხატისათვის. და ვინც ქეთს არ მოიდრეკდა ამ ოქროს ხატის წინაშე, გზნებარე ცეცხლში ჩაეგდოთ იგი. დაკლავი ხილა ნაბუქოდონოსორ მეფემან სიზმარი ახალი. ხე იდგა ქვეყანასა შორის და სიმაღლე მისი მრავალ განდიდდა ხე და განძლიერდა და სიმაღლე მისი მისწვდა ვიდრე ცამდე და სივრცე მისი კიდეთა ყოვლისა ქვეყნისათა. მოედო, ფურცელნი მისნი შვენიერ, ნაყოფნი მისი მრავალ. და ჰა, ხედავს ნაბუქოდონოსორ ვით გადმოვიდა ირისე ზეციდან და ხმაესმა დიდი ფრიად. მოჰკვეთეთ ხე იგი და მოჰკაფენით რტონი მისნი, ჩამობერტყენით ფურცელნი მისნი, განაბნიეთ ნაყოფნი მისნი და მხოლოდ მორჩი მიუშვით მიწასთან. ხოლო იგი ვიდოდეს მარადის რვალის ჯაჭვებით შებოჭვილი, მწვანილისა შორის გარისა და
ცვარისა შორის სადგურობდეს ველსა ზედან და გული მხეცისა მიეცეს მას და შვიდ ნიჟამნი იცვალეს მის ზედა. გამოიწვია მაშინ ნაბუქოდონოსორმან მოგონი მისანნი და ფარულისა მომთხრობნი, მაგრამ არა უწყოდეს მათ და კლავი ხმო მეფე მან დანიელ დაუწყა სიზმარი იგი. ხე იგი მეფეო, რომელიც იხილე განდიდებულ, ფურცელნი მისნი, კეთილის მცემნი, ნაყოფნი მისნი მრავალ, ეს შენა ხარ და შენ გაგდევნიან კაცნი და მხეცთა თანა ველურთა იქმნება სამკვიდრებელი შენი და ველსა ზედან იბალახებ ზროხისა დარად და აცლიან მორჩსა ხისასა. უპასუხა დანიელ: საბედისწერო გახდა შარდინ ალშიბაიასათვის ნაბუქოდონოსორის სიზმრის თხრობა. არც არავინ იცის, თუ რად მოაგონდა მას ეს სიზმარი, ან ლუკაიას სადღეგრძელოს რად დაუკავშირა იგი. ვერც ომარ მაანმა, ვერც ტატაშ მარშანიამ, ვეღარც კაც ვამბაიამ ეს ვერ გაიგეს. კეგვა გარგანჯიას ხელების სუფრაზე დაეწყო და ზედ ეძინა მაგარი ძილით. ლუკაიამ მცირე ხანს ყური უგდო შარდინ ალშიბაიას ბოდვას და ვეღარც მან გაართვა თავი, თუმცა ლუკაია მედავითნე თხავდა ერთხანს ტარიელ შარვაშიძეს და ძველი ქართული ასე თუ ისე გაეგებოდა, მაგრამ როცა დაინახა ნაბუქოდონოსორის სიზმრის თხრობა, თვით სიზმარზე მეტად გააგრძელა თამადამ, შეეშინდა ჭანურ კარდალში ჩარჩენილი ღომის შავმა ძაღლმა არ შემიჭამოსო და მშიერი არ დავრჩეო, ამიტომაც სამზარეულოს მიაშურა. ასე რომ ლუკაიას სადღეგრძელოს გათავებისას თამადა უკვე ამ სოფელს აღარ იყო. გახარებულმა ტატას მარშანიამ და ომარ მაანმა აივანზე გაუყვანეს შავ ძაღლს შარდინ ალშიბაია, ასე რომ თამადას არც კი დაულევია ჰასტოუ აფხაზური საყოვლადწმინდო. როგორი ზედმიწევნები დაუხთა მართლმადიდებელ ქრისტიანობას ნაბუქოდონოსორის სიზმარი, ეუბნებოდა თარა შემხვარ კაროლინას თამარის ოთახში, მის გვერდით მჯდარს. იგი წაიქცა როგორც თიხის ფეხიანი კერპი ნაბუქოდონოსორის მიერ აგებული და ეს რელიგია მოსთხარა რევოლუციის გრიგალმა, როგორც ის ხე, რომელმაც ქვეყანა დაიპყრო და ახლა ისინი, ვინც ამ კერპის კვარცხლბეკთან დაჩოქებას მოითხოვდნენ, ისევე ჯაჭვებითაა შეკოჭილი, როგორც ოდესღაც ისინი, ვინც მათ მეუფებას ეურჩებოდა. ყოველივე ეს ღვის მიქცევისა და მოქცევის ამბავს გავს მოწყალეო ქალბატონო, და ასკონა თარა შემხვარმა.